გამარჯობა, ეს არის ექსპერტ ბაი თეგეტა და დღეს ვისაუბრებთ იმაზე, თუ რატომ არის სახიფათო მეორადი საბურავის გამოყენება და კერძოდ რა საფრთხეებს გვიქმნის ის როგორც მძღოლებს, ასევე მგზავრებს. საბურავი ავტომობილის ერთადერთი ნაწილია, რომელიც გზასთან უშუალო შეხებაშია და ავტომობილის უსაფრთხოებაში გადამწყვეტ როლს თამაშობს. თუმცა ბევრს ჯერ კიდევ ჰგონია, რომ მეორადი საბურავის შეძენით ზოგავს ფულს. სინამდვილეში კი ეს გადაწყვეტილება შეიძლება ძალიან ძვირი დავიჯდეს. ახლისგან განსხვავებით მეორად საბურავს უკვე გავლილი აქვს დიდი მანძილი, დაკარგული აქვს საწყისი სტრუქტურული სიმტკიცე და ხშირად უხილავი დაზიანებები აქვს, რასაც შეუიარაღებელი თვალით ვერ ვამჩნევთ. ასეთ საბურავს საგრძნობლად დაქვეითებული აქვს მოჭიდების ძალა, განსაკუთრებით სველ და ყინულიან გზაზე, რის გამოც იზრდება სრიალის და საგზაო შემთხვევის რისკი. გარდა ამისა, ძველი საბურავი ნებისმიერ დროს შეიძლება გასკდეს, ყველაზე მოულოდნელ მომენტშიც კი, რაც უდიდეს საფრთხეს უქმნის როგორც მძღოლს, ასევე მგზავრების უსაფრთხოებას. ამიტომ მეორადი საბურავის არჩევა არ ნიშნავს ეკონომიას, არამედ ეს არის საკუთარი უსაფრთხოების რისკის ქვეშ გაყენება. სწორი არჩევანი კი ყოველთვის ახალი და ხარისხიანი საბურავია, რომელიც გზაზე თქვენი და თქვენი მგზავრების სიცოცხლეს დაიცავს. ეს იყო ექსპერტ ბაი თეგეტა, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.